Alexandre, nache dediko shen rom dakhate. Modi amovalagot. Ara, armida. Ara movalagot? Ara, mere. ბავშვების ყובה სადილი ვახშამი საუზმე ყველაფერი მიწევდა რომ გამეკეთებია რაღაცა გიჟურ რეჟიმში ცხოვრობდი ყოველდღიურად და პლუს მაგას მიწევდა აქტივობების გაკეთება ბავშვებისთვის მაგალითად ხატვა ძერწვა ციგნებს ვუკითხავდი მე რენ ციგნების მიხედვით შინაარსობრივად ჩვენ გამიხილავდით ამა თუ იმ თქვათ ზღაპრის შინაარს მოკლედ ჩემი დღის რეჟიმი იყო ძალიან მართლა ქაოსური ღამე რო წვებოდი საწოლში და დახუჭოდი თვალებს ფიქრობდი რომ ნუ თუ მე ვარ ის ადამიანი რომელმაც მთელი დღის განმავლობაში ამდენი რამე შევძელითქო მოდით ახლა ეზოში გავიდეთ და ვითამაშოთ ეზოში გასვლით და დღეს კარგი ამინდია ლაზარე ხო 4 ოქტომბრიდან ყველა საგანმანათლებლო დაწესებულებაში ვიცით რომ დაიწყო სწავლა. როდესაც მივედით ბაღში, ნუ თავიდან რაღაცა უსაფრთხოდ გრძნობდი კიდე თავს და ნუ რაღაცა გულის სიღრმეში კი ფიქრობდი რომ რამე იყოს და მაგ დროს კიდე სიტუაცია უფრო ჩამშვიდებული იყო და პანდემია ესე რაღაცა გაფანტულად აღარ იყო თლად. მეორე კვირის ბოლოს ვიგებთ ჩვენს ბაღში, სადაც ჩემი ბავშვები დამყავდა და დაფიქსირდა კოვიდი, მოხდა ის რომ ან დაიხურა ბაღი. რა თქმა უნდა, ანუ მე მაგ პერიოდში არ დამყავდა ბავშვები და იმ ხრივ რო შეიძლებოდა რომ კოვიდი ქონოდა ჩემშვილებს, არ მიფიქრია და არ მქონია ის განცდა, მაგრამ ბევრს დაყავდა მაგ პერიოდში და წარმომიდგენია მათ მშობლებზე, ბავშვების მშობლებზე რა ცუდი გავლენა იქონია იმ ფაქტმა, რომ როდესაც დღეს თქვა ბავშვი მიყავს და ხვალი იგებ, რომ იქ ვიღაცას კოვიდი აქვს, წარმომიდგენია რა ხელა სტრესი იყო იმ მთელი ის დღეები, სანამ დრო არ გავა, როცა კოვიდმა სიმპტომები უნდა გამოავლინოს. ერთხელ ალექსანდრე მეკითხება რომ დედაო ეს კორონავირუსი როდემდე უნდა იყოს ჩვენთანო და მე რომ ვუთხარი რომ მალე დამთავრდება ჯერ არ ვიცი როდის მეთქი მაგრამ მალე დასრულდება მეთქი და ბაღშიც მალე წავალ შენს მეგობრებთან ერთად რომ ვითამაშო მეთქი და ზოგადად ძალიან თავშეკავებული ბავშვია მაგრამ უცბად ცრემლები წამოვიდა ანუ ძალიან არ ველოდი მისგან ნუ მე რა თქმა უნდა განვიცადე მაგრამ დავამშვიდე ნუ რაღაცა ისეთები ვუთხარი რომ მეთქი დამშვიდდეს შობლებისთვისაც რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვი რომ ბაღში დადიოდეს შობელმა შეიძლება ძალიან დაიხარჯო სახლში ძალიან ბევრი რამე შეეცადო ბავშვისთვის რო აკეთო მაგრამ ვერ გააკეთებ იმდენს, რასაც იქ აკეთებ.